მოგესალმებით კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერ საათზე მე ანუკა კინკლაძე ვარ. Украинский омис меотхе куира дайцо. Сахаро иерши шедегат гамтенисас Киевши Дарницкис районши сацхоребели корпуси чамо ингра. Качда ханзари адгилзе дайгуба эрти адамиани рамдениме дашалда. Адгилобрию медийц нобит сколишенуба дабум безгамит Харковис олкис дасахлеба мерепши окупантебма. Русма самхедроебма иерши митянес ровени солкис калак сарнзец. Канадгурда самхедро инфраструктура. Украинский эрегабули залебис генштаби ацхадебс ром гушин русетис залебма шетевис верцерц стратегиул мизан срулад вер миахциес. Матьевец Нобит Москов интенсив урадган агзобс украинис хамзганелобиса да джари сацинагмдего саинформациомс. CNN кярцелебс танам гзавридан гадагабул фотоэбс ромлебшиц дабомбили Суми, Чернигови да Харкови чанс. Клауд цнобия Мариуполис дабомбил театрши особит адамианис мдгомареоба. Калаки сабчос цнобит Мариуполис Запорожьес мимартулебит гошин 11 атасма адамианма датова. Мелитополис мертан дакавширеби даматебити деталеби хтеба цнобили рогорц циркуева Иван Федорови тқоебис гацвли шедег гадгаат ависуплес из 19-20 წლის 9 რუს სამხედროში გაცვალეს. Украинისთვის საბჭოთა საზენიტო სარაკეტო კომპლექსის გადაცემისთვის მზადყოფნას აცხადებს სლოვაკეთი. დიდი ბრიტანეთის თავდაცვის უწყებაში კი ამბობენ, რომ რუსეთის ძალები უკრაინაში ძველ და ნაკლებად ზუსტ იარაღს იყენებენ, რაც მშვიდობიან მოსახლეობაში მეტ მსხვერპლს იწვევს. Украина შეარსებულ ბოლო ვითარებას, Мелитополис мэрის ტყვეობიდან დახსნასა და Мариуполიდან ევაკუაციას გამოეხმაურა ქვეყნის პრეზიდენტიც. Გვიანღამით გავრცელებულ მიმართვაში Володимир Зеленский დასავლელ ლიდერებს კიდევ ერთხელ მოსთხოვა უკრაინის ცის ჩაკეტვა. Оккупантებმა ჩერნიგოვში პურის რიგში მდგომ ადამიანებს ცეცხლი გაუხსნეს. Წარმოიდგინეთ 10 დაღუპულია. Мариуполში მტერმა ქალაქის ცენტრში არსებული დრამატული თეატრი მიზანმიმართულად დაბომბა. Იქ სროლებისგან თავსასობით ადამიანი აფარებდა. Შენობა მთლიანად დანგრეულია. დაღუპულთა რაოდენობა ჯერჯერობით უცნობია. Გული მისკდება იმაზე, რასაც რუსეთი აკეთებს. Რუსეთის მოქალაქეებო რითი განსხვავდება Мариуполის ბლოკადა მეორე მსოფლიო ომის დროინდელ ლენინგრადის ბლოკადისგან? Висквалс მიუყვებით, კიდევ რამდენი ადამიანი უნდა მოკლას მტერმა, რომ დასავლელმა ლიდერებმა ჩვენს მოთხოვნებს გასცენ პოზიტიური პასუხი უკრაინის ცის ჩაკეტვაზე, ან მოგცენ თვითმფრინავები, რომელიც ჩვენს უსაფრთხოებას ასე სჭირდება. Რუსი ოკუპანტების სამხედრო დანაშაული არ მთავრდება და რუსეთის ეკონომიკას თავისი არმიის შენახვის ძალები ჯერ კიდევ აქვს. ამიტომ მსოფლიომ რუსეთს ახალი უფრო მკაცრი სანქციები უნდა დაუწესოს და გამოაცხადოს, რომ რუსეთი ტერორისტ სახელმწიფოდ ჩამოყალიბდა. Მაგრამ ყველაზე მთავარია, რომ უკრაინამ მიიღოს იმაზე მეტი დახმარება, ვიდრე ახლა ვიღებთ. Საჰაერო თავდაცვის სისტემები, თვითმფრინავები. Дилит германел парламентарებს სიტყვით მიუმართავ, გავაგრძელებ ბრძოლას უკრაინისთვის კიდევ უფრო მეტი მხარდაჭერის მოსაპოვებლად და რუსეთისთვის ზეწოლის გასაზრდელად. Მოლაპარაკებები გრძელდება, ჩვენი პოზიცია და მოთხოვნები სრულიად გასაგებია. Ესენია ომის დასრულება, უსაფრთხოების გარანტიები, სუვერენიტეტი და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა, რეალური გარანტია და რეალური დაცვა ჩვენი ქვეყნის. Владимир Путин უკმაყოფილოა და დასავლეთ სანქციების გამო აკრიტიკებს. Რუსეთის პრეზიდენტმა რეგიონების ხელმძღვანელებთან სოციალურ-ეკონომიკური დახმარების შესახებ გამართულ თათბირზე თქვა, რომ უკრაინაში რუსეთის ეგრეთ წოდებული სამხედრო ოპერაცია წარმატებულია. Დასავლეთს კი ეკონომიკური სანქციებით რუსეთის სუსტად დამოკიდებულ ქვეყნად გადაქცევა სურს. Путинმა მადლობა გადაუხადა ჩეჩნეთის ლიდერს უკრაინაში მისი ჯარების გაგზავნისთვისაც. Рамзан Кадиров კი ამბობს, რომ რუსეთის პრეზიდენტის ნებისმიერი ბრძანების შესრულებისთვის მზადაა. Крымчане и севастопольцы. Чани бичеби гмиробас иченен, ყველაფერს აკეთებენ, რომ მშვიდობიან მოსახლეობაში მსხვერპლი არ იყოს. Სამხედრო ოპერაცია უკრაინაში წარმატებულია და ის წინასწარი გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. Ჩვენი სპეციალური ოპერაცია საბაბია დასავლეთის სანქციებისთვის. დასავლეთის ლიდერები აღარ მალავენ ფაქტს, რომ სანქციები არ არის მიმართული ფიზიკური პირების ან კომპანიების წინააღმდეგ. Მათი მიზანია დაარტყან თელ ჩვენში და ეკონომიკას, ჩვენ სოციალურ და ჰუმანიტარულ სფეროს, ყველა ოჯახს, რუსეთის ყველა მოქალაქეს. ამ ნაბიჯით, რომელიც მიმართულია მილიონობით ადამიანის ცხოვრების გაუარესებისკენ, აგრესიის, ეკონომიკური, პოლიტიკური და ინფორმაციული ომის ყველა ნიშანი აქვს. ჩვენ გვახსოვს, როგორ უჭერდნენ ისინი მხარს ტერორისტებსა და ბანდიტებს სამხრეთ კავკასიაში. ახლაც სურთ რუსეთის სუსტ დამოკიდებულ ქვეყანად აქციონ. Რუსეთი არასოდეს იქნება ასეთ დამცირებულ მდგომარეობაში. Рамзан Ахматов კიდევ ერთხელ მინდა გითხრა, რომ შენი სამხედროები, რომლებიც ჩეჩნეთიდან ოპერაციაში მონაწილეობენ, სამშობლოს წინაშე თავიანთ სამხედრო მოვალეობას უმაღლესი ღირსებით ასრულებენ.
Владимир Владимирович, ჩვენ არ გვეშინია ეკონომიკური სანქციები, ჩვენ სწორ გზაზევ დგავართ და მშვიდობას დავამყარებთ უკრაინაში, ისევე როგორც კავკასიაში, რათა უზრუნველყოთ ჩვენი სახელმწიფოს ეკონომიკური და სამხედრო უსაფრთხოება. დიდი მადლობა, ჩვენ ყოველთვის შევასრულებთ ნებისმიერ ბრძანებას. Упатиебел да миугебел риторика да пасепс Дмитрий Песков Джо Байденис мер Владимир Путини самхедро дамнашавет мохсенебас. Асети риторика миугебели да упатиебелия, განსაკუთრებით იმ ქვეყნის ლიდერისგან, რომლის კუთვნილი ბომბებისგან 100,000-ობით ადამიანი დაიღუპა, განაცხადა რუსეთის პრეზიდენტის პრესმდივანმა რუსულ სააგენტოსთან ინტერვიუში. Владимир Путин самхедро дамнашავე ამერიკის პრეზიდენტმა გუშინ უწოდა. Შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი კი აცხადებს, რომ პუტინის რეჟიმი თავისი სისასტიკის გასამართლებლად მუდმივად იყენებს ეგრეთ წოდებულ ცრუ დროშის ოპერაციებს. Ჩვენ ეს ნახეთ საქართველოში 2008-ში, აღმოსავლეთ უკრაინაში 2014-ში, სირიაში 2018 წელს და ახლა ეს ისევ ხდება უკრაინაში. კრემლი მუდმივად იგონებს ტყუილებს, რათა დანაშაული სხვას გადააბრალოს და ცდილობს თავისი სისასტიკე გაამართლოს, წერს ბლინკენი. სახელმწიფო მდივანი ტვიტერზე ინფორმაციულ ვიდეოსაც აქვეყნებს, რომელშიც ნათქვამია, რომ პუტინის ტყუილები პროგნოზირებადია და მას პასუხისმგებლობა უნდა დაეკისროს. მოუწოდებ პუტინს დაასრულოს ეს საშინელი ომი. ამ შესახებ კი გერმანიის კანცლერმა ფინეთის პრემიერ-მინისტრთან ერთად გამოსცა პრესკონფერენციაზე განაცხადა. ოლოფ შოლცის თქმით, უკრაინაში შეჭრის წინააღმდეგია ქვეყნის რუსულენოვანი მოსახლეობაც და სამშობლოს დასაცავად ისინიც იბრძვიან. Ექვსი ქვეყანა დღეს გაეროს შიშროების საბჭოს საგანგებო შეხვედრის გამართვას ითხოვს უკრაინაში ჰუმანიტარული სიტუაციის გაუარესების გამო. ცხდომის მოწვევა შეერთებულმა შტატებმა, გაერთიანებულმა სამეფომ, საფრანგეთმა, ალბანეთმა, ნორვეგიამ და ირლანდიამ მოითხოვეს. Საქართველოს, მოლდოვასა და უკრაინის ელჩები ირლანდიის პარლამენტში, ევროპის საქმეთა კომიტეტის გაერთიანებულ სხდომაზე დიპლომატები ამ ქვეყნების მიერ ევროკავშირში გაწევრიანების ოფიციალური განაცხადის გაკეთებასთან დაკავშირებით მიიწვიეს. დეპუტატებსა და სენატორებს ელჩებისგან აინტერესებდათ ინფორმაცია უკრაინაში მიმდინარე ომის, ასევე საქართველოსა და მოლდოვაში არსებული ვითარების შესახებ. შეხვედრაზე ითქვა, რომ ირლანდიის პარლამენტი სამივე ქვეყნის ევროკავშირში გაწევრიანებას მხარს უჭერს. Სურს გამოვხატო ჩემი სრული მხარდაჭერა მოლდოვასა და საქართველოს მიმართ და ვფიქრობ, რომ მართლაც სამივე ქვეყნის ერთად გაწევრიანება ევროკავშირში ძალზედ მნიშვნელოვანია. ვეთანხმები თქვენს აზრს, რომ საჭიროა ყველას ერთიანად განხილვა ცალკეულად გამოყოფილი პრიორიტეტების გარეშე. თქვენ, როგორც საბჭოთა კავშირის ყოფილ წევრ ქვეყნებს, კარგად გესმით არსებული საფრთხეები და გამოწვევები, ხოლო ჩვენი, როგორც პარლამენტის და ქვეყნის პოზიცია, სამივე ქვეყნის ევროკავშირში ერთობლივად გაწევრიანება. Ирландия, რომელიც ძალიან ღატაკი ქვეყანა იყო 1973 წელს, ევროკავშირში გაწევრიანება სამ ქვეყანასთან ერთად მოხდა: ირლანდია, დიდი ბრიტანეთი და დანია. ამჟამად არსებული მწვავე პოლიტიკური სიტუაციის ფონზე გამოხატავს საქართველოს მთავრობისა და ქართველი ხალხის ხმამაღალ და მტკიცე მხარდაჭერას მამაცი უკრაინელი ხალხისა და მათი ღირსეული ხელისუფლების მიმართ. თავისუფლების, დამოუკიდებლობისა და ევროპული მომავლისთვის ბრძოლის გზაზე ჩვენ უკრაინელი მეგობრების გვერდით ვდგავართ. ჩვენ მხარს უჭერთ უკრაინას ჩვენს ხელთ არსებულ ყველა საშუალებით. ყველა საერთაშორისო ინსტანციაში, როგორიცაა გაერო, ეუთო, სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლო. იმ ფონზე, როდესაც უკრაინის წინააღმდეგ აგრესია კვლავ გრძელდება, საქართველოს რჩება კონვენციური თუ ჰიბრიდული საფრთხეების კიდევ ერთ სამიზნედ რუსეთის მხრიდან, რომელმაც აფხაზეთისა და ცხინვალის ოკუპირებულ ტერიტორიებზე ორი სამხედრო ბაზა უკანონოდ განათავსა. საქართველო ევროკავშირის წევრობაზე განაცხადის შეტანას 2024 წლისთვის გეგმავდა, თუმცა ახლა შექმნილი რეალობა აღმოჩნდა სტიმული იმისათვის, რომ ევროკავშირისთვის ოფიციალური განაცხადით სწორედ ახლა მიგვემართა. ევროკავშირის წევრობა ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანებისთვის იქნება ძალიან მნიშვნელოვანი სტიმული. საქართველოს პრემიერი ბათუმში დღეს პოლონელ კოლეგას უმასპინძლებს. მათეუშ მორავიეცკი საქართველოს ერთდღიანი სამუშაო ვიზიტით ეწვევა. გაიმართება საქართველოსა და პოლონეთის პრემიერ-მინისტრების შეხვედრები პირისპირ და გაფართოებულ ფორმატში, რის შემდეგაც მხარეები ერთობლივ განცხადებებს გააკეთებენ. დღეს ორი ქვეყნის ლიდერები ახალ ბულვარში ერთობლივად გახსნიან პრეზიდენტ ლეხ კაჩინსკის ძეგლს. შეგახსენებთ, უკრაინის მხარდასაჭერად მათეუშ მორავიეცკი გუშინ ჩეხ და სლოვენ კოლეგებთან ერთად კიევში იმყოფებოდა.
Вахтанг Меллауримидис დღეს парламентში, შინაგან საქმეთა министр, საკანონმდებლო ორგანოში министрис საათის ფორმატში მოусმენენ. Ქვეყნის პირველი პოლიციელი депутатებს გაწეული მუშაობის შესახებ ანგარიშს ჩააბარებს. Министри и парламентарების შეკითხვებსაც უპასუხებს. Ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაც კანდებლებს შინაგან საქმეთა министрис განაინტერესებს, санкციების შემდეგ საქართველოში რუსეთიდან დიდი რაოდენობით მოქალაქეების შემოსვლის სტატისტიკა, მოსალოდნელი რისკები და მათი თავიდან აცილების გზებია. Садаргам Кралайс, Питко Грац, Понда, Путиули Стандака, Ширеби, Туцазула, журналисты, Псамату, Грац, Усорден, Питко Арис, Ром, Ратоверши, Асула, Самис, Ром, Тавис, Нуция, Мумата, Байк, Дзинова, Русат, Смухала, Кебис, Федерация, Смухала, Кебис, Сахатулоши, чем-то заинтересова статистика, Арис, Туара, Умишем, Карколи, Мата, Бис, Тенденция, Рафильтрации, Механизм, Бита, Контроля, Бенам, Полаперс, Тука, Давхеда, Тасак, Ярис, Оцида, Ормуцламде, Рамденен, Табалия, Имис, Риски. Рамден Тацуле Бивартром, я сказал, что мы можем Агахтева, Ругурскиевши, провокаторы. Уэллазе упромнишнованный Арисара Исро, чуем Рагит Хобстав, сам Цхади Аэропозиция, Секне Бара, Эртин Цовекит Хо, Тавари Арис, мы с минут пасухе, бишь, не гасак, мета министрискан, чуем, да сазугадоева, имитом Ром, а мне схва, гамотили базе Дагрно, бить схва министра, бить смос, лица Шамиля Гит Хобстав, и хопеури Кит Хо, маграм, ам Кит Хобстав, пасухе, вермили, рет, имитом Ром, эс пасухе, министра, бзарпондат. Арестора контролировали. Сакартулоши русатис мокалакеби შემოდინება და რამდენ საფრთხის შემცველია ის ამ მიმართულებით მინისტრთან კითხვები აქვთ მართველი გუნდის წევრებსაც. Უმრავლესობა ასევე ინტერესდება თუ როგორ მიმდინარეობს ქვეყანაში ორგანიზებულ დანაშაულთა ბრძოლა. Საგაზაფხულო პლენარული სესიის ხდომა, სადაც შინაგან საქმეთა მინისტრები დის 12 საათზე დაიწყება, მანამდე კი კანონმდებლები ბიუროზე შეიკრიბებიან. Შინაგან საქმეთა მინისტრის მოსვლა ამ ეტაპზე აი ამ სიტუაციაში Региональных гамотроების წინაშე მდგარი ქვეყნისათვის საგანგებოდ მნიშვნელოვანია. Არის მნიშვნელოვანი საგანგებო საკითხები, რამდენად საფრთხის შემცველია ეს ღია კარები ადამიანებისათვის, რომელიც მსოფლიოს სხვადასხვა კუთხიდან გაორბიან საფრთხეებს და ამ შემთხვევაში რუსეთის მოქალაქეებზეა საუბარი. Ნომერ პირველი საკითხი ეს იქნება დანაშაულთან ბრძოლა. Организовал данашаутан брзола, криминальную полицию с реформой сакитхеби, сапарламент умрал с собой, сасави оппозиции, им цевребис хрида, ромлюстац акт, сазугадоебас интересов за ориентиреба, и кнеба, шекитва из сазугрис коэтишем тхоеваши арестуара имя риски, миграция с нами мартебаши рогур контролю дебе сакитхе, хомара из райме риске бида саптхе бида, амазе дарцовне боливаром, министр секнеба, амам цураве басухеба. Михаил Саакашвилис Моргис сасамართლო процесси сакме амджерат ყოფილი президентис мер сазгрис უკანონო კვეთას ეხება. Экс-президентис უფლებადამცველები რამდენიმე შუამდგომლობის დაყენებას აპირებენ და კიდევ ერთხელ ამტკიცებენ, რომ საქმე პოლიტიკურად მოტივირებულია. Სავარაუდოდ процесс Михаил Саакашвили დაესწრება. Სხდომა 12 საათზე უნდა დაიწყოს. Ბუნებრივია დაცვის ხარეს აქვს რამდენიმე შუამდგომლობა სასამართლო პროცესზე გასაჟღერებლად, ამასთან ჩვენ ვიმყოფებით ამჟამად მტკიცებულება და გამოკვლევის ეტაპზე. Ყველა მექანიზმს, რომელიც არსებობს საპროცესო კანონმდებლობის ფარგლებში, დაცვის ხარე გამოიყენებს იმისთვის, რომ ეს პროცესი იყოს ისე როგორც ყველა სხვა პროცესი, დემონსტრაცია იმისა, თუ როგორი პოლიტიკური სარჩულია ყველა საქმეს, რომელიც ამჟამად მიმდინარეობს მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ. Отхи наркореализаторы дагава полициям кое-му Карлши. Шинаган сакмите сааминистрос информацит, бралдебулебис агуана Марнаулши, мосамартлис ганчинебис апудзолзе мухта. Узгабис нобит, манамде самартал дамцолебма бралдебулебис ган наркотекули сашуолебебис саконтролу шесхидуа да процессис парули аудио-видео чацера рамденджерме гана хорциелес. Чрекеше дега тамогебулия хероинис, годениса да морпини шемцуэли наркотекули сашуолебеби. Лесахалем бабис на хорцлат, чуэнс веб-гвердзе, шегидзлият, курири ациями, дасрулебули, амет, эртмет, амдегем, штогабит.